რუსეთთან მჭიდრო კავშირები ცნობილი მამუკა მერკვილაძე პრემიერ კობახიძის გადაწყვეტილებით ოკუპანტ ქვეყანაში საქართველოს წარმომადგენელი იქნება. იგი მოსკოვში, შვეიცარიის საელჩოში საქართველოს ინტერესების სექციას უხელმძღვანელებს. ვინ ურჩია ირაკლი კობახიძეს მისიამ თანამდებობაზე დანიშნა უცნობია, თუმცა ცნობილია მერკვილაძის საქმიანობა. იგი იყო რუსეთში ქართული დიასპორის ვიცე-პრეზიდენტიც და მონაწილეობდა იმ მოლაპარაკებებში, რომელზეც ოკუპანტ სახელმწიფოსთან სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გააქტიურებასა და ფრენების აღდგენაზე მსჯელობდნენ. Мамука Меркуладзе წლების განმავლობაში საქართველოს რკინიგზასთანაც იყო დაკავშირებული. Ამ სახელმწიფო კომპანიაში მას შემდეგ გამოჩნდა, რაც გენერალურ დირექტორად მისი მეგობარი დავით ფერაძე დაინიშნა. Სტუდია მონიტორის ინფორმაციით, ის წლების განმავლობაში რკინიგზის შვილობილ კომპანიას GR ლოჯისტიკა და ტერმინალს ხელმძღვანელობდა. Სწორედ იმ კომპანიას, რომელმაც 800-მდე ვაგონი აუქციონის გარეშე კაბალური სახელშეკრულებო პირობებით რუსულ კომპანიას გადასცა. ასევე გამომძებელმა ჟურნალისტებმა დაადგინეს, რომ 2022 წელს სახელმწიფომ აუქციონის წესით შპს კანიონი 350-ს მარტვილის სოფელ ბალდაში ტურისტული ინფრასტრუქტურის მოსაწყობად ბალდის კანიონის ტერიტორიაზე 24000-ზე მეტი კვადრატული მეტრი აუქციონის წესით 40 წლის ვადით გადასცა, რასაც ადგილობრივი მოსახლეობა რამდენიმე თვია აპროტესტებს. ჩვენ როგორც ნახეთ, ახლა როგორც გამოირკვა, მერკულაძეებთან ერთად ამ ბიზნესში ასევე არის დაცული ტერიტორიების ყოფილი თავმჯდომარე. ანუ ეგ იმას ნიშნავს უკვე, რომ კორუფციულ სქემაში არიან გარეულები და რაღაც საერთო საკუთრებებს, რაც ხალხის არის, ისაკუთრებენ თვითონ. და ჩვენ თავიდანვე გავუსვით მაგას ხაზი, რომ რუსეთთან დაახლოებული პირები არიან დაპატრონებული ბალდის კანიონს. უცვლელი რჩება ჩვენ ვითხოვთ უკანონოდ გაცემული იჯარის გაუქმებას და საჯარო განხილვების დაწყებას. ჩვენს პოზიციებს არ დავთმობთ. ჩემ სახლში სხვას დაუკითხავთ, ვერ შემოვშვი. ანუ აქ ვიქნებით და დავიცავთ ბოლომდე. არ გვეშინია არც მამუკასი და არც გოგას და არც არავისი. მამუკა მერკვილაძის რუსულ კავშირებზე ის ფაქტიც მიუთითებს, რომ მისი ცოლი რუსული ვოკალური კონკურსის მონაწილე და გამარჯვებულია. მას ჯილდო რუსეთის თავდაცვის მინისტრმა გადასცა.